ამ საქმეში არის გარკვეული ახალი დეტალები. გამოძიება ვცდილობს, რომ ყველა მნიშვნელოვანი დეტალი დაადგინოს. მათ შორის ექსპერტიზებიც ჩატარებული არის, მაგრამ ჯერჯერობით პასუხები უცნობია და სწორედ ამ ექსპერტიზების პასუხებზე იქნება ძალიან ბევრი რამ დამოკიდებული. ამიტომ ოჯახის მოლოდინი აბსოლუტურად გასაგებია, როდესაც ისინი მოითხოვენ, რაც შეიძლება სწრაფად ეცნობას გამოძიებას ამ ექსპერტიზის შედეგად. დღეს ჩვენ ზუგდიდიდან ჩამოვედით იმისთვის, რომ გავგეპროტესტებინა ქვეყანაში არსებული ძალადობრივი ნარკოპოლიტიკა, რომლის ერთ-ერთი უკანასკნელი მსხვერპლიც გახდა დემონსტრირება და იმედია, რომ ის ბოლო მსხვერპლი იქნება ამ ქვეყანაში ძალადობრივი ნარკოპოლიტიკის. ეს არ არის მარტო ამ ერთი ოჯახის პრობლემა, ეს არის მთელი ქვეყნის პრობლემა და დროა რომ შეწყდეს ამ ქვეყანაში ძალადობრივი ნარკოპოლიტიკა და ძალადობრივი ნარკოპოლიტიკის გამო ადამიანთა ჩაგვრა და მათი თავისუფლების შეზღუდვა. რატო იგინებით მე ვინ მოგწა თქვენ გინების უფლება ვინ მოგწა გინების უფლება რატო გინების უფლება ვიშების უფლება ვინ მოგწა გინების როდესაც ჩვენ აქ მოვედით, ეს პოლიციელები იმის მაგივრად, რომ ოდნავი მაინც მწუხარება აღბეჭდოდა სახელზე, იმის გამო, რაც მათმა თანამშრომელმა ჩაიდინა, გვიღიმოდნენ ცინიკურად, ეს არის მართლა ძაღლის ცინიკური ღიმილი არ მომერიდება ამ სიტყვისთვის, იმიტომ რომ მეტი არაფერი არ ქვია ამ ადამიანს, რომელიც გამწარებულ ოჯახს კიდე ცინიკურად დასცინის კიბე, ჩემი ფულით აშენებული კიბე. ჩვენი გაღიზიანება ამან გამოიწვია. ჩვენი გაღიზიანება გამოიწვია ამან და ჩვენმა აქტივისტებმა გადაწყვიტეს, რომ შეეღებათ მათი მანქანა. ის მანქანა, რომლითაც ის ნაძირალა პოლიციელი დღესაც გუშინას დასეირნობდა სოფელში და რომლითაც ისინი თავის უპირატესობას გვიმტკიცებენ ჩვენ მოქალაქეებს. აი ეს მანქანა შევღებეთ და ამან გამოიწვია პოლიციის მხრიდან ძალადობა. პირდაპირ გადმოვიდნენ თავდასხმაზე, მაგრამ ჩვენ წინ დავუდგეთ და არც ერთი აქტივისტის დაჭერის უფლება არ მოაქვს.